უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ უახლესი ვიდეომიმართვა გამოაქვეყნა, სადაც მან ხალხს მთელი მსოფლიოს მასშტაბით მიმართა. მან ხალხს მოუწოდა თავიანთი ქალაქების ცენტრებში, უკრაინული სიმბოლოებით, უკრაინის, თავისუფლებისა და მშვიდობის მხარდასაჭერად მივიდნენ. გამოდით თქვენი ოფისებიდან, სახლებიდან, სკოლებიდან და უნივერსიტეტებიდან. გამოდით გარეთ თავისუფლებისთვის. გამოდით უკრაინული სიმბოლოებით, რომ მხარი დაუჭიროთ თავისუფლებას და სიცოცხლეს. გადით თქვენ სკვერებში, თქვენს ქუჩებში. გააგონეთ თქვენი ხმა. თქვით, რომ ხალხის ხმას ძალა აქვს, რომ თავისუფლება მნიშვნელოვანია, რომ მშვიდობა მნიშვნელოვანია, რომ უკრაინა მნიშვნელოვანია. რუსეთმა კი გაეროს უშიშროების საბჭო გააკრიტიკა, რადგან საბჭომ ის რეზოლუცია არ მიიღო, რომელიც ჰუმანიტარულ საჭიროებებს ეხებოდა. რუსეთის ელჩმა კი საბჭოს წევრები პოლიტიკის ჰუმანიტარულ საჭიროებებზე წინ დაყენებაში დაადანაშაულა. საბჭომ რეზოლუცია არ მიიღო, რადგან მაშინ ახსენები არ იყო რუსეთის უკრაინაში შეჭრა, რამაც კრიზისი გამოიწვია.